13 ივნისი. სიმშვიდეა შენს ირგვლივ და წვიმის წყება. ყველაფერი რათა კარგად იგრძნო თავი. მაგრამ სხვაგან ვიღაც სიკვდილს ებრძოლება და ღამეა თავის თავზე უფრო შავი. გათენდება მერე თითქოს არაფერი. მზე თვალებს ხვის დამნაშავე მოზარდივით. სინდისი თუ შეაწუხებს ნეტა ვერეს, ძმათა მკვლელად კარს რომ იყო მოვარდნილი, ვისთვის ბედმა მოამზადა რთული მახე. და თვალები შეერია მათი ნისლებს, მკვდარი არა, მკვდარს ნურასდროს დაუძახებთ ამ ქვეყნიდან, იმ ქვეყნისკენ გაფრენილებს მეტირება, მაგრამ ვინმე მამიხსენით. ახლა მიწა ცრემლით როგორ დავასველო, როცა მთელი საქართველო უდგას გვერდით, 20 შვილით კლავებ მოჭვრილ საქართველოს.